ჭკვიან ვიდეოკამერებთან ერთად საავტომობილო მოძრაობა დედაქალაქის გარეთ უკვე ხელის რადარებით გაკონტროლდება. საპატრულო პოლიცია ხელის რადარებს საავტომობილო გზის იმ მონაკვეთში დანერგავს, სადაც ვიდეოკამერები არ არის დაყენებული. კონკრეტულად სად იქნება ხელის რადარები და როგორ დააფიქსირებს სიჩქარეს, ყველაფერში თამარ ყობახიძე საპატრულო პოლიციის თანამშრომელთან ერთად გავარკვევს. თამარ, დილამშვიდობის, როგორც გავიგეთ, ახალი პროექტი დედაქალაქის გარეთ ამოქმედდება და თქვენ ახლა სად იმყოფებით? დიახოთ, დილამშვიდობის, ჩვენ ვიმყოფებით ნატახტარში გუდაურის გადასახვევთან. ეს არის კონკრეტული ადგილი, სადაც ჭკვიანი ვიდეოკამერა არ აყენია, თუმცა თუ თქვენ ამ კონკრეტულ ადგილზე მოხვდებით, ყურადღებით უნდა იყოთ, რადგან ჭკვიანი ვიდეოკამერის ნაცვლად შესაძლებელია თქვენ დაჯარიმდეთ აი ამ ხელის რადარის დახმარებით. ეს არის ხელის რადარები, როგორც უკვე აღნიშნეთ, რომელიც განთავსდება ზუსტად იმ ადგილზე, სადაც არ იქნება ჭკვიანი ვიდეოკამერა განთავსებული. თუმცა უფრო მეტ ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტროს ახალ პროექტზე თავად პატრული ინსპექტორი გვეტყვის ოთარ ხილაძეა ჩვენთან და ბატონო დილამშვიდობის. პირიქში გითხარი სად უნდა ვიყოთ ყურადღებით, სად ამოქმედდა უკვე ეს ხელის რადარები და პირიქში გითხარი ხელის რადარები ამჟამად მხოლოდ მცხეთა-მთიანეთის რეგიონში მოქმედებს, თუმცა რა თქმა უნდა ყურადღებით ყველგან უნდა ვიყოთ ქვეყნის მასშტაბით. 1451 ვიდეოკამერა არის გათავსებული, აქედან ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერები 656 არის და რა თქმა უნდა სიჩქარესთან დაკავშირებით ყველგან ყურადღებით უნდა ვიყოთ, ფრთხილად უნდა ვემოძრაოთ. რომ აგვიხსნათ როგორია მუშაობის პრინციპი, აი ეს თქვენს ავტომობილზე, საპატრულო პოლიციის ავტომობილზე დამაგდება, თქვენ თავად გეჭირებათ ხელში თუ როგორია მუშაობის პრინციპი? კი ბატონო, ეს არის უახლესი მოდელი არის, რომელიც ამერიკამ ასე ვთქვათ გვაჩვქა. გავიარეთ შესაბამისი გადამზადება პატრულ ინსპექტორებმა. აღნიშნულ რადარს მხოლოდ ხელით ვიჭერთ, არსად არ ყენდება, არსად არ მაგრდება. და შემიძლია გაჩვენოთ ახლა ნებისმიერ ავტომობილზე სისწრაფისას თვითონ ავტომატურად. აი მაგალითად ავტომობილი მოდის და გავიგოთ რა სიჩქარით მოძრაობს. კი ბატონო, ახლა თან გადმოვხვია ზუსტად. აი დავაფიქსირეთ 80 კმ/სთ სისწრაფით გაიარა და 28 მეტრში იყო ჩვენგან. აღნიშნული ახლა რა თქმა უნდა არ ითვლება დარღვევა, თუმცა დარღვევის შემთხვევაში პირადად ჩვენს მიერ ხდება ავტომობილის გაჩერება და არ არის ვიდეოჯარიმის პრინციპი, ან პირადად შეუდგენთ საჯარიმო ქვითარს. მანამდე სანამ ამ პრინციპთან დაკავშირებით კითხავდეთ, აი რა დარღვევებს დააფიქსირებთ? ერთი გასაგებია, რომ სიჩქარის გადაჭარბება. მაგალითად თუ დაგვაჯარიმებთ იმ შემთხვევაში, როდესაც ტელეფონზე ვსაუბრობთ, ან ღერძულა ხაზს გადავკვეთ. აღნიშნული რადარი გამოიყენება მხოლოდ სისწრაფისთვის, სისწრაფის გადაჭარბებას გამოავლენს და შესაბამისად ვიღებთ რეაგირებას რა სხვას ვერაფერს. ჭკვიანი ვიდეოკამერის პრინციპით თუ მუშაობს ეს ხელის რადარი, მაგალითად აი როდესაც ჭკვიან კამერის შემთხვევაში ვჯარიმდებით, მოგდის SMS შეტყობინება, შემდეგ ქვითარი მოგდის სახლში მისამართი, ამ შემთხვევაში რა ხდება? ეს ჭკვიანი კამერის პრინციპით მუშაობს ხელის რადარი? როგორც გითხარით, ანუ აღნიშნული რადარი გამოიყენება ჩვენს მიერ და ჩვენს მიერ როგორც კი გამოვლინდება დარღვევის ფაქტი, მივყვებით შესაბამის ავტომობილის დამრღვევს, ვაჩერებთ და ადგილზე გამოვუწევთ საჯარიმო ქვითარს. რატომ გახდა ამ ხელის რადარების შემოღება აუცილებელი? აი კონკრეტულ ადგილებზე ვერ ხერხდება ჭკვიანი კამერების დაყენება თუ აი მეტი უსაფრთხოებისთვის არის ეს ყველაფერი? აი მგონი ეს უნდა დაჯარიმდეს. შესაძლებელია ნამდვილად. პირდაპირ ეთერში უნდა დაჯარიმებულიყო ალბათ ეს ავტომობილი. შესაძლებელია ნამდვილად. ხოლო რაც შეეხება ამას რატომ გახდა ხელის რადარი საჭირო, ეს არის ძალიან მარტივი რა, მოსახერხებელი არის ნებისმიერ ადგილას შეგიძლია გადაადგილო, ნებისმიერ ადგილას შეგიძლია გამოიყენო, რაც არ არის როგორც ჭკვიანი კამერების შემთხვევაში ყენდება შესაბამისი დაანდგარები ჭირდება, დრო ჭირდება და ანუ ადგილზე არის ფიქსირებული. ხოლო აღნიშნული კამერით გადავადგილდებით და ან პრაქტიკული არის ბევრად რა, კამერებთან სტაციონართან შედარებით. თქვით რომ გუდაურის მიმართულებით უკვე შეიძლება დავჯარიმდეთ ამ ხელის რადარით, შემდეგი რეგიონები რა იგეგმება და თუ არის ახლო მომავალში სხვა რეგიონებშიც ეს ხელის რადარი? დიახ, რა თქმა უნდა, როგორც ჭკვიანი კამერები მთელი საქართველოს მასშტაბით ყენდება და რა თქმა უნდა 2019 წელს კიდევ უფრო მეტი განთავსდება, ასევე რეგიონების მიხედვით, ანუ სხვადასხვა რეგიონებშიც შემოვა აღნიშნული რადარები და ყველა პატრული ინსპექტორი მიიღებს შესაბამის რეაგირებას. მე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ 1 იანვრიდან ეს იცი ჩვენმა მაყურებელმა ტექნიკური დათვალიერება ნებისმიერი ავტომობილისთვის გახდა სავალდებულო. საინტერესოა ჭკვიანი კამერები ან ეს ხელის რადარები თუ ამოიცნობს იმ ავტომობილს, რომელიც არ გაივლის ტექ დათვალიერებას.
ხელის რადარი არა, რა თქმა უნდა, თუმცა ჭკვიანი კამერები 14 იანვრიდან დღეიდან უკვე დაიწყებს ავტომობილების გადამოწმებას შესაბამის ბაზაში, სადაც იმ შემთხვევაში თუ ავტომობილს არ ექნება გავლილი ტექნიკური ინსპექტირება, რა თქმა უნდა, კანონით დადგენილი წესით, დაჯარიმდება ფიზიკური პირი 50 ლარით, ხოლო იურიდიული პირი 200 ლარის ოდენობით. ავტომატურ რეჟიმში, ანუ თვითონ კამერა მოახდენს ყველაფერს. გავიმეორებ, რომ ჭკვიანი კამერის საშუალებით თუ თქვენ არ გაივლით ტექდათვალიერებას, იმ შემთხვევაში დაჯარიმდებთ. და ბოლოს მინდა კითხოთ, რატომ მაინდა-მაინც პირველი ეს გუდაურის მონაკვეთი, ეს სახიფათო მონაკვეთია თუ აი ისეთი სეზონია თან ბევრი ადამიანი გადაადგილდება გუდაურის მიმართულებით თუ თან ტურისტების უსაფრთხოებისთვისაც ალბათ მნიშვნელოვანია. ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნაკადი ტურისტები შემოდის ამ მონაკვეთიდან და შესაბამისად მოძრაობაც რომ იყოს უსაფრთხო, იქიდან გამომდინარე გადაწყდა ესე პირველ რიგში მცხეთის ტერიტორია და მცხეთ-ამთიანეთის რეგიონი და მათ შორის ეს გზაც რა თქმა უნდა. კი ბატონო, მადლობა ჩემთან ერთად რომ იყავით. პატრული ინსპექტორი ოთარ სხილაძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. მოკლედ როგორც გავიგეთ, უნდა გავიაროთ ტექდათვალიერება, უნდა ვიმოძრაოთ დასაშვების სიჩქარე და მოკლედ დავიცვათ წესები. შეგახსენებთ ახალი პროექტი შინაგან საქმეთა სამინისტროს რეგიონებში ამოქმედება, ასე რომ როდესაც დატოვებთ დედაქალაქს და წამოხვალთ დასავლეთისკენ, ყურადღებით უნდა იყოთ, რადგან 1441 ჭკვიანი კამერების ნაცვლად შესაძლებელია ამ ხელის რადარით დაჯარიმდეთ, ასე რომ გისურვებთ უსაფრთხო მგზავრობას და ასევე რაც მთავარია გისურვებთ უსაფრთხო და მშვიდობიან დღეს. მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა თამარ. თამარ კობახიძე გვესაუბრებოდა რადარების შესახებ. და გითხრათ